აი ბოლო შეხვედრები რაც მაქვს საკონსტიტუციო ცვლილების შემდგომ ევროპელებთან. Სუ ყველგან სიტუაცია პრინციპულად შეცვლილია. ყველამ ყველაფერი კარგად იცის. ყველამ იცის, რომ საქართველოში უკვე პოლიტიკური სტაბილურობა დადგა. Არავის არ აქვს განცდა, რომ საპრეზიდენტო არჩევნები არის პრინციპული და მნიშვნელოვანი ისეთი, რომ რაღაც შეიძლება მოხდეს. Ისე როგორც თქვენს გააქვთ ვინმეს განცდა და შეკითხვები, რომ საპრეზიდენტო არჩევნებში შეიძლება რაღაც განვითარდეს, ისეთი, რომ ქვეყანაში ახალი კითხვები გაჩნდეს. Მე პირადად ამის განცდა არ მაქვს და გარწმუნებთ იმაში, რომ ძალიან კარგად ცნობს ბიზნეს ელიტას, კარგად გრძნობს ამას. Да, политический establishment ძალიან კარგად ხდება თუ როგორი რეალობაა საქართველოში. EPP-შიც აი სახალხო პარტიაშიც პრინციპულად შეცვლილია პოზიცია. Და არავის აღარ აქვს იმის ეიფორია, რომ ესე ბრმად და გაურკვევლად და ანალიზის გარეშე მხარი უნდა დაუჭირონ სააკაშვილს. Არა, ნუ ახლა ამით სხვათაშორის რამდენიმემ ჩემთან ახსენა, რომ აი ბოდის არის ხდიან, მაგრამ იმანიშნებენ, რომ იმიტომ რომ ასეთ ადგილზე გეოპოლიტიკურად მოახერხა ამ კაცმა თქვა და ესეთი სტრატეგია თქვა დემოკრატია და ესე შემდგომ, ჩვენ ძალიან ბევრს მას უთმობდით და ძალიან ბევრს არ ვაანალიზებდით, არ ვაკრიტიკებდით და ეს პროცესი დასრულდა ახლა თითქოს, რომ ყველაფერს უყურებენ, აანალიზებენ და ისე აკეთებენ რეაქციას.